მაინც რა არის კონსტიტუცია? ჩვენ ყველა ვიცით, რომ სახელმწიფო ხელისუფლების წყარო არის ხალხი და საქართველოს პოლიტიკური წყობილების ფორმა არის დემოკრატიული რესპუბლიკა. ამ თუნდაც ის, რომ თბილისი ქვეყნის დედაქალაქია. Სწორედ კონსტიტუციაში იყრის თავს შემცირებული ზემოთ ჩამოთვლილი რამდენიმე წინადადება, რომელთა გარეშეც მოწესრიგებული და დემოკრატიული სახელმწიფოს არსებობა წარმოუდგენელი იქნებოდა. საქართველოს კონსტიტუციას შედარებით მცირე ისტორია აქვს. Პირველი კონსტიტუცია 1921 წელს იქნა მიღებული, რომელიც ფაქტობრივად მხოლოდ 4 წლის მანძილზე მოქმედებდა. ეს მოქმედი კონსტიტუცია კი 1995 წელს მიიღეთ და მას შემდეგ საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებასა და საზოგადოების მოთხოვნებებთან ერთად ვითარდება, როგორც მათი მთავარი რეგულატორი. კონსტიტუცია შეიძლება ქვეყნის მთავარი კანონიც ვთქვათ. Სწორედ მისი შემადგენელი ნაწილია ეს უმნიშვნელოვანესი ცნები, რომლებიც ჩვენ ასე ხშირად გვხსენია. მაგალითად ის, რომ ყველა ადამიანი დაბადებით თავისუფალია და თანაცურია კანონის წინაშე გამოსიყოთ რასისა, კანის ფერისა, ენისა, სქესისა და ასე შემდეგ. მარტივი იმის წარმოვიდგინოთ, თუ რამდენად რთული იქნებოდა ჩვენი ცხოვრება კონსტიტუციაში ცალმაგვრელ უფლებათა და თავისუფლებათა გარეშე. ამის კარგი მაგალითია ფრანგი ფილოსოფოსი რენე დეკარტი, რომელსაც საკუთარი მამა ბავშვობაში სწავლას უგზავნა. დღეს განათლების მიღების უფლების გარანტი კონსტიტუციის 35-ე მუხლია. იგი ასევე გაწესრიგებს სასამართლო სისტემასაც. თუმცა ერთი წუთი წარმოვიდგინოთ ისეთი ქვეყანა, რომელშიც კონსტიტუცია სასამართლო სისტემას არ აწესრიგებს. ეს არის ამანოვკა, დაიჭირეთ. ბატონო ბეკა, თქვენ დამნაშავე ხართ ამ ადამიანის გულობაში. არ გაქვს თუმილის და ადვოკატის საკანონმდებლო. დასასრულისთვის მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი აზრით კონსტიტუცია ბევრად ნეტია, ვიდრე უბრალოდ კანონი. იგი განსაზღვრავს ქვეყნის მოდელს და მის მომავალს, თითქმის ყველა ასპექტით. ამიტომ თითოეული ჩვენი მოქალაქე ვალდებულია დაიცვას იგი და პატივისცემს მას, რადგან ძლიერი კონსტიტუცია ნიშნავს ძლიერ სახელმწიფოს.